ისმის დიდი სპორტული დღესასწაული დაიწყო და თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ სწორედ ბაკურიან, სადაც რამდენიმე წუთში უკვე ღონისძიებას, რომელიც ერთი კვირა გაგრძელდება, ოფიციალურად გახსნის საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე. საღამომშვიდობისა უყურებთ იმედის კვირას და მომდევნო საათი და 40 წუთის განმავლობაში ვიქნებით პირდაპირ ეთერში და მოგიყვებით მთავარს, რაც ხდება ქვეყანაში და ქვეყნის ფარგლებს გარეთ. გადაცემას კი ვიწყებთ, რა თქმა უნდა, ბაკურიანით. ხუთი ქვეყნიდან 1000-მდე სპორტსმენი და 2000-მდე სტუმარი უკვე საქართველოშია. ოლიმპიური ზეიმი ერთი კვირა გაგრძელდება, რომელსაც ამ წუთებში ოფიციალურად საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე გახსნის. პირდაპირ ეთერშია ბაკურიანი. აქვე გეტყვით, რომ ევროპის ზამთრის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის ბაკურიანი 2025-ისთვის მზადება. 2020 წლიდან დაიწყო, რომელსაც საქართველოში ევროპის ოლიმპიური კომიტეტის შემფასებელი კომისიის ჩამოსვლა და ბორჯომისა და ბაკურიანის შეფასება მოჰყვა და მიიღეს გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტის შედეგს თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ. ბაკურიანი 2025 ამ წუთებში იხსნება. და მთავარ მიზანს, რაც აქვს თითოეულ სპორტსმენს, ხომ? საუკეთესო შედეგის დადებას. ნამდვილად. Welcome. Thank you so much for being with us. 45 countries. We wish you all the best of success and best sports results here in Bakuriani 2025. ნამდვილად აპლოდისმენტები ჩვენს არაჩვეულებრივ 1000-მდე სპორტსმენს 45 ქვეყნიდან და აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ბაკურიანი 2025-ისთვის მზადება 2020 წლიდან დაიწყო, როდესაც საქართველოში ევროპის ოლიმპიური კომიტეტის შემფასებელი კომისია ჩამობრძანდა და ბორჯომისა და ბაკურიანის შესაძლებლობებს გაეცნო. ყველა სამთავრობო სტრუქტურა სრულ მხარდაჭერას უცხადებს ზამთრის 2025 წლის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის პროექტს საქართველოში ზამთრის სპორტის სახეობების და ტურიზმის წარმოჩენის მიზნით. ვკითხულობთ ევროპის ოლიმპიური კომიტეტის შემფასებელი კომისიის შემაჯამებელ ოქმში, რაც ჩვენი დღევანდელი შეხვედრისა და ერთკვირიანი სპორტული დღესასწაულის, ასე ვთქვათ, საწინდარი გახლდათ. We began preparing for this wonderful day in 2020 when the Evaluation Commission of the European Olympic Committees visited Georgia and learned about the possibilities of Borjomi and Bakuriani. We read in the final protocol of the Evaluation Commission of the European Olympic Committees the following. All government structures fully support the project of the 2025 Winter Youth Olympic Festival in Georgia in order to present winter sports and tourism. This is the foundation for our meeting today and the one-week sports festivities. ახლა კი ტრიბუნასთან თხოვთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი კობახიძეს. Prime Minister of Georgia, Mr. Irakli Kobakhidze. Ladies and gentlemen, ქალბატონებო და ბატონებო, let me greet and welcome Mr. მივესალმები Spiros Kapralos, ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტს ბატონ სპიროს კაპრალოს, მივესალმები საქართველოს პრეზიდენტს ბატონ მიხეილ ყაველაშვილს, საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელებს, მთავრობის და პარლამენტის წევრებს, სპორტსმენებს და გულშემატკივრებს, ჩვენი ქვეყნის სტუმრებს. დღეს ქართული სპორტისთვის ისტორიული დღეა. ბაკურიანში ოლიმპიური მშვიდობის ცეცხლის ანთება კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ჩვენ ყველას 45 ევროპულ ქვეყანას გვაერთიანებს ერთი საერთო მიზანი, ვიცხოვრო ჯანსაღ, ერთიან და მშვიდობიან
ევროპაში. საქართველოს შეასრულა დანაპირები და მსოფლიო რუკაზე დაიმკვიდრა თავი როგორც ზამთრის სპორტისთვის მიმზიდველმა ქვეყანამ. ფესტივალი, რომელშიც 45 ქვეყნის 1000-მდე ათლეტი და 700-ზე მეტი ოფიციალური პირი მონაწილეობს, ამის ნათელი დასტურია. ამით ჩვენ შევუერთდით ევროპული ქვეყნების შვიდეულს, რომლებშიც როგორც ზაფხულის, ასევე ზამთრის ოლიმპიურ ფესტივალში უმასპინძლებენ. ფესტივალისგან, რაც შეიძლება მეტი მემკვიდრეობის დატოვება ქვეყნისთვის, ეს არის ევროპის ოლიმპიური კომიტეტების ხედვა, რაც სრულ თანხმედრაშია ჩვენს ხედვასთან. სწორედ ამიტომ ფესტივალი 3 ადგილას ბაკურიანში, ბათუმსა და თბილისში იმართება. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ ბათუმი და თბილისი პირველად მასპინძლობენ ასეთ დიდ შეჯიბრებას და ამით ახლებურად წარმოჩენენ თავს მსოფლიოს თვალში. ამასთან ეს არ არის ერთადერთი ღონისძიება, რომელიც ამ ზამთრის პერიოდში საქართველოში ტარდება. ამ თვეში ასევე დაგმილია მსოფლიო დონის რამდენიმე ტურნირი ჩვენ სხვა კურორტებზეც, გუდაურსა და მესტიაში. მადლობას ვუხდი ყველა მონაწილე ქვეყანას, დელეგატს, მისიების ხელმძღვანელებს, რომლებმაც ნდობა გამოგვიცხადეს. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, რომ მათთვის საუკეთესო პირობები შეგვიგვართ სპორტული ინფრასტრუქტურიდან დაწყებული, კომფორტული სასტუმროებით დამთავრებული. უმაღლესი სტანდარტების უზრუნველყოფად მთავრობამ ეტაპობრივად ასეულობით მილიონი ლარი გამოყოფ. ეს ინვესტიცია გაცვლილია გრძელვადიან მიზნებზე, სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, ახალგაზრდობაში, ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებაში და ზამთრის სპორტული კურორტების და კულტურის პოპულარიზაციაზე. განსაკუთრებით აღსანიშნავია თბილისის საერთაშორისო სტანდარტების ახალი ყინულის მოედანი, ბიატლონის სტადიონი, რომელიც ასევე აღჭურვილია მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო სასროლეთი სისტემით და ბაკურიანი 2025 ინოვაციურიცაა. პირველად ფესტივალის ისტორიაში გამოიყენება ხელოვნური ინტელექტი. ამასთან იგი გარემოს დაცვით მაგალითსაც აჩვენებს. ოქროს ტყეში ყველა ოქროს მედალოსნის სახელზე ხეები დაერგება. დარწმუნებული ვარ, ფესტივალი ჩვენს ქვეყანას კიდევ უფრო დიდ სახელს მოუტანს და მომავალ თაობებს ახალ შესაძლებლობებს გაუხსნეს. კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდი ყველას, ვინც ამ წარმატებაში წვლილი შეიტანა, თითოეულ სპორტსმენს, წარმატებებს, გულშემატკივარს კი დაუვიწყარ სპორტულ სანახაობას ვუსურვებ. დიდი მადლობა.